საპარლამენტო არჩევნებიდან 1 წლის შემდეგ სამოქალაქო აქტივისტებმა, ოპოზიციონერმა პოლიტიკოსებმა და აქციაზე დაკავებულთა ოჯახის წევრებმა 26 ოქტომბერს 19 საათზე რესპუბლიკის მოედნიდან პარლამენტამდე საპროტესტო აქციამ მსვლელობა დაანონსეს. საპროტესტო აქციის მთავარი მოთხოვნებია მთავრობის გადადგომა ივანიშვილის კონტროლისგან, თავისუფალი არჩევნები და ყველა პოლიტიკური პატიმრის გათავისუფლება. 26 ოქტომბერს 1 წელი გახდება, რაც ივანიშვილის პარტიამ პირდაპირ გვითხრა, რომ ის არათუ ღირსებით აპირებს ევროპისკენ სვლას, არამედ გადაწყვეტილი აქვს ხელისუფლების სამუდამოდ მიტაცება. რათა ჩვენი ქვეყანა კორუმპირებული შემოსავლის და უსაზღვრო ძალაუფლების რესურსად გადააქციოს, ისე როგორც ეს რუსეთში ხდება. მან მოატყუა საკუთარი ამომრჩეველიც და უარი თქვა დამორჩილებოდა ხალხის ნებას, დაეთმო ძალაუფლება დემოკრატიული, მრავალპარტიული კოალიციის, ჩვენი გაუტეხელობის, სოლიდარობის და სიმამაცის დასტურად ყველას, ვისაც გაბრაზებს საქართველოს დღევანდელი მდგომარეობა და ყველანი, ვინც იაზრებ, რომ მხოლოდ ნებისყოფით, სიმტკიცით და თანმიმდევრულობით შევძლებთ ამ რეჟიმის დამარცხებას, მოგიწოდებთ შევიკრიბოთ 26 ოქტომბერს მიტაცებული არჩევნების 1 წლის თავზე 7 საათზე და რესპუბლიკის მოედნიდან პარლამენტამდე ჩვენი მსვლელობით ყველას ვაჩვენოთ, რომ ჩვენ ვართ უმრავლესობა. ჩვენ ვხედავთ, რომ საქართველო დარჩა საერთაშორისო იზოლაციაში და ოკუპანტი რუსეთთან მხოლოდ მარტოები ვრჩებით. ერთადერთი გამოსავალი საქართველოს გადარჩენის არის ძლიერი სახელმწიფოს შექმნა, თავდაცვის უნარიანი სახელმწიფოს შექმნა, რაც მხოლოდ გარანტირებულია ნატოში გაწევრიანებით და ძლიერი დასავლელი პარტნიორებით. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, ჩვენ ვხედავთ, რომ რეჟიმი არის დასუსტებული და არის შიდა დაპირისპირებები, რაც მეტყველებს იმ ინფორმაციებით, იმ ყველაფრით, რაცაც ვხედავთ. და ასევე ძალიან კარგად ჩანს ისიც, რომ რეჟიმი მხოლოდ ეხლა ცდილობს შიშის დათესვით ებრძოლოს პროტესტი და ჩაახშოს პროტესტი. ასევე 4 ოქტომბრის ფარში, 4 ოქტომბრის არჩევნებად წოდებულ ფარში ძალიან კარგად გამოჩნდა, რომ მოსახლეობის ქართველი ამომრჩევლის 2/3-ზე მეტი არ მივიდა და არ მიიღო მონაწილეობა ამ ტყუილში. რაც ასევე იმაზე მიგვანიშნებს, რომ საქართველოს უმრავლესობა, ქართული მოსახლეობის უმრავლესობა არის პროევროპულად განწყობილი და წინააღმდეგია საქართველოში რუსული რეჟიმის დამყარების. ძალიან მნიშვნელოვანია იმის გააზრება, რომ დღეს საქართველოში ბრძოლა მიდის არა ბიძინა ივანიშვილის რეჟიმსა და ოპოზიციას შორის, არამედ რუსული სახის მმართველობას, ავტოკრატიასა და დემოკრატიას შორის, საბჭოთა წარსულსა და ევროპულ თავისუფალ მომავალს შორის. გამარჯვების რეალური პოტენციალი აქვს მხოლოდ და მხოლოდ პრინციპულ, თანმიმდევრულ, მშვიდობიან სახალხო წინააღმდეგობას, რომელიც ითხოვს არა მხოლოდ რეჟიმის ცვლილებას, არამედ მთელი ქართული პოლიტიკური სპექტრის სისტემურ ცვლილებას, გადატვირთვას, დემოკრატიზაციას და მისი ხალხის ინტერესების სამსახურში ჩაყენებას.